ოკუპანტების მორიგი პროვოკაციული ქმედება სოფელ ჩორჩანასთან საკითხთან დაკავშირებით საგარეო უწყებაში დიპლომატიურ კორპუსთან ერთად იმსჯელებენ. მოლაპარაკებების მორიგი რაუნდი ერგნეთში რა საკითხებზე მსჯელობენ ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის 95 შეხვედრაზე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოამბეს 15 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ. სოფელ ჩორჩანასთან საოკუპაციო ძალები დღეს არ გამოჩენილან ოკუპანტების სამხედრო ტექნიკის გადაადგილება ხაშურის რაიონში გუშინ დაფიქსირდა. საოკუპაციო რეჟიმის ამ პროვოკაციასთან დაკავშირებით დღეს შეხვედრა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში გაიმართება. უწყებამ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები დაიბარა. შეხვედრასთან დაკავშირებით კომენტარი მოგვიანებით გაკეთდება. სწორედ სოფელ ჩორჩანას სიახლოვეს საოკუპაციო რეჟიმის პროვოკაციული ქმედება არის ერთ-ერთი საკითხი, რომელსაც ქართული მხარე ერგნეთში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის 95 შეხვედრაზე აყენებს. ის უკვე 3 საათია მიმდინარეობს. განსახილულ თემებს შორისაა ასევე მცოცავი ოკუპაცია, გუგთიანთ კარში განვითარებული მოვლენები და საოკუპაციო რეჟიმის მხრიდან უკანონო დაკავებები. ასევე შეხვედრის უცვლელი თემა არჩილ ტატუნაშვილის მკვლელობისა და მის წამებაში დამნაშავე პირების პასუხისგებაში მიცემის საკითხი. განვიხილავთ წინა შეხვედრიდან დღემდე ოკუპირებულ რეგიონსა და მიმდებარე ტერიტორიებზე დაფიქსირებულ ყველა მნიშვნელოვან ინციდენტს, რაც საფრთხეს უქმნის ადგილზე არსებულ უსაფრთხოების გარემოს, გუგუთიანთ კარში განხორციელებულ უკანონო ბორდერიზაციას, რა დროსაც ადგილობრივ მკვიდრ მოსახლეობას საოკუპაციო ძალებმა პირდაპირ ეზოში აღუმართეს ეგრეთ წოდებული უკანონო ხელოვნური ბარიერები. ასევე წვავედ გავაპროტესტებთ ხაშურის მუნიციპალიტეტის სოფელ ჩორჩანას მიმდებარედ საოკუპაციო ძალების პროვოკაციულ ქმედებებს, რაც ადგილზე დაძაბულობის ესკალაციის ხელოვნურად ესკალაციის მცდელობას წარმოადგენს. ვისაუბრებთ საოკუპაციო ხაზის გასწვრივ საქართველოს მოქალაქეების უკანონოდ დაკავების ფაქტებზე, ასევე მთელი სიმძაფრით დადგება ოკუპირებულ ქართულ სოფელ ერეთში საოკუპაციო ძალების მიერ განდევნილი ადგილობრივი ქართული მოსახლეობის კუთვნილის სახლების დანგრევისა და მათ ადგილზე ნაგავსაყრელის მოწყობის საკითხი. ამ წვავე დღის წესრიგის პარალელურად, რა თქმა უნდა, კვლავ განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა არჩილ ტატუნაშვილის წამებისა და სასტიკი მკვლელობის ფაქტს. დღევანდელ შეხვედრაზეც ექნებათ რამე ჩორჩანასთან დაკავშირებით და გუშინდელი განცხადებებიდან გამომდინარე, ჩვენს კონტროლებად ტერიტორიაზე მიმდინარეობს საგუშაგოს მოწყობა, რომელიც არის ჩვენი უფლება, რა თქმა უნდა და ამაზე პროტესტი ჩვენთვის მიუღებელია, რადგანაც ეს არის ჩვენს მიერ კონტროლებადი ტერიტორია, სადაც სრული უფლება გვაქვს ვაწარმოოთ ის სამუშაოები, რომელსაც ცენტრალურ ხელისუფლებას ჩათვლის საჭიროა. საოკუპაციო რეჟიმის მორიგ პროვოკაციას შეფასებები მოყვა თბილისში. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით, ოკუპანტების ყველა მსგავს ნაბიჯს ქართული მხარე საერთაშორისო თანამეგობრობის დახმარებითა და ჩართულობით უპასუხებს. ოპოზიცია მომხდარზე პასუხისგებლობას ხელისუფლებას აკისრებს. ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ სათანადო ყურადღება და რეაგირება იყოს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან ამ ვითარებასთან დაკავშირებით. რთულია თითოეული შემთხვევა იმ ადამიანების ბედი, ვისაც სამწუხაროდ ყოველდღიურ რეჟიმში ეხება ოკუპაციის პრობლემა, ხელისუფლება მუშაობს საერთაშორისო საზოგადოებასთან, იყენებს ცხელი ხაზის მექანიზმს და ასევე ყველა შესაძლებელ ღონისძიებას ატარებს. არ შევეგუებით ოკუპაციას და არც ერთ ფაქტს ადამიანის უფლებების დარღვევის თუ იმ პრობლემების, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებობს, არ შევეგუებით და არ დავტოვებთ ყურადღების გარეშე.
შვედეთი მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას. ჩვენ ვეწვიეთ გუშინ ევროპის სამეთვალყურეო მისიას და ჩვენზე დიდი გავლენა მოახდინა ნანახმა. ანუ იმან თუ როგორ მოქმედებს რუსეთის ოკუპაცია ადამიანების ყოველდღიურ ცხოვრებაზე. ამ საოკუპაციო ხაზის გადმოწევისა ჩვენი მოქალაქეების გატაცებისა ერთ-ერთი წამალი, ასე რომ ვთქვათ, არის თუ კი ოკუპანტს საერთაშორისო ასპარეზზე შეექმნება პრობლემა. თავის ტკივილი თუ გაუჩნდება. დღეს ასეთი თავის ტკივილი და პრობლემა მას არ აქვს, რადგან იმ დონეზე, რომელზეც გადაწყვეტილებები მიიღება უმაღლეს დონეზე, აი პრეზიდენტ ტრამპის, აი მაკრონს შეხვდა ახლა პუტინი, ერთი კვირის წინ. სიტყვა საქართველოს არც კი ყოფილა ნახსენები, არათუ განხილული. თუ კი ამ დონეზე არ დგას საქართველოს საკითხი და პრობლემა და თავის ტკივილი არ აქვს რუსეთს, რატო არ უნდა გადმოწიონ საოკუპაციო ხაზი და რატო არ უნდა გააკეთონ ის, რასაც აკეთებენ? თუ კი საქართველოს ხელისუფლება არ მოითხოვა, მაშინ სხვები რატო მოინდომებენ რუსეთის დასჯას? პირველ რიგში საქართველოს მთავრობა უნდა მიმართოს საერთაშორისო თანამეგობრობას, უნდა მიმართოს ყველა მეგობარ სახელმწიფოს, რომ დაწესდეს რუსეთის წინააღმდეგ სანქციები მუდმივი აი ამ ცოცავი ოკუპაციის გამო. თუ რუსეთს არ შეეშინდა, მაშინ რა არის ის შემაკავებელი ფაქტორი, რომელიც მსგავს მოვლენებს აღკვეთს? ეს გაგრძელდება მუდმივად და ეს საზღვარი კვალ შეიძლება მივიდეს უკვე აღმოსავლეთ-დასავლეთის დამაკავშირებელ ტრასასთან და პირდაპირ გზებიც კი გადაგვიკეთოს რუსეთმა. ასეთი ტიპის პროვოკაციებს მუდმივად აქვს ადგილი რუსეთის ხელისუფლების მონაწილეობით და რუსული, ასე ვთქვათ, ჩარევით ჩვენ საოკუპაციო ხაზზე. პროვოკაციებზე წამოგების ფასი საქართველოს იცის რა არის, ჩვენ ეს კინო, ასე ვთქვათ, ნანახი გვაქვს. ეს საკითხი მუდმივად დგას დღის წესრიგში. მოყავთ არგუმენტად ის, რომ უნდა გავააქტიუროთ სანქციებზე საუბარი, თითქოს ეს შეაჩერებს რუსულ აგრესიას, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ აი უკრაინასთან მიმართებაში სანქციები ძალაშია, მაგრამ რუსულ აგრესიას ეს არ აჩერებს. ამიტომ ჩვენთვის მთავარი უნდა იყოს ის, რომ მშვიდობიანად ჩვენი პოზიციის ძალიან პრინციპული დაცვით უზრუნველყოთ ჩვენი ქვეყნის დეოკუპაცია. ეს არის ჩვენი ამოსავალი წერტილი. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შვედ კოლეგა შეხვდა არჩილ თალაკვაძისა და ანდრიეს ნოლენის შეხვედრაზე საუბარი ქვეყნებს შორის ურთიერთობებს, საქართველოში მიმდინარე პროცესებს და საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებს შეეხო. შეხვედრას ქართული ოცნების, ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს წარმომადგენლები დაესწრნენ. არჩილ თალაკვაძის განცხადებით წლების მანძილზე საქართველოსა და შვედეთს შორის თანამშრომლობა დინამიურად და პოზიტიურად ვითარდება. მისი თქმით, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის საკითხში შვედეთის მხარდაჭერა აქვს. ანდრიეს ნოლენის თქმით, შვედეთი მყარი მხარდამჭერია საქართველოს ევროპული მისწრაფებების და ქვეყანა ქართულ მხარეს ეხმარება დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარებაში. ჩვენთვის რა თქმა უნდა მიუღებელია, რომ 21 საუკუნეში მეზობელი სახელმწიფო იტაცებს ჩვენს მამაპაპისეულ მიწებს, ძალადობრივი მეთოდებით ავლებს, ბარიერებს, ხელოვნურად ყოფს სოფლებს, მშვიდობის და ადამიანების სიცოცხლის ხარჯზე ახორციელებს საკუთარ ინტერესებს და მადლობას ვუხდი ჩემს შვედ კოლეგას და შვედ ხალხს, რომ საქართველოს აქვს მტკიცე მხარდაჭერა შვედეთის მხრიდან ტერიტორიული მთლიანობის საკითხში. ამ ვიზიტით ჩვენ ვახდეთ დემონსტრირებას, რომ შვედეთი მხარს უჭერს დემოკრატიას, კანონის უზენაესობას და ადამიანის უფლებებს. ჩვენ ვხედავთ, რომ პრობლემებით ახსავსე რეგიონში საქართველოს აქვს დემოკრატია და ჩვენ გვინდა კიდევ ერთხელ დავადასტუროთ საქართველოს მხარდაჭერა. ჩვენი მხარდაჭერა თქვენი დემოკრატიული ინსტიტუტებისა და დემოკრატიულად არჩეული პარლამენტის მიმართ და დემოკრატიული კულტურისადმი ამ ქვეყანაში. ამასთან ჩვენ შეშფოთებულები ვართ ქართული პოლიტიკის პოლარიზაციის გამო და ვიცი, რომ ჩემს ქართველ კოლეგას აქვს ამბიცია, რომ ეს პოლარიზაცია შეამციროს. ჩვენ ამას მხარს უჭერთ. მნიშვნელოვანია, რომ დემოკრატიული სახელმწიფოები ერთად იდგნენ. ერთიანობის შენარჩუნება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია შიგნითაც, როდესაც არსებობს გარე საფრთხე. ჩვენ მივესალმებით საარჩევნო კოდექსში ცვლილებებს. მე მგონია, რომ ეს არის კარგი შესაძლებლობა სხვადასხვა მხარეებს შორის დიალოგი შედგეს. საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა საფრანგეთში ევროპულ ბიზნეს ლიდერთა ფორუმი გახსნა. ზურაბიშვილმა ფრანგ მეწარმეებსა და მოწვეულ სტუმრებს სიტყვით მიმართა და საქართველოს სრული ევროპიზაციის მხარდაჭერისკენ მოუწოდა. ფორუმს ფრანგული ბიზნეს სექტორის 700-ზე მეტი წარმომადგენელი ესწრებოდა. პრეზიდენტის განცხადებით, საქართველოს ყველა სფეროში მზად არის ევროპასთან მეტად დაახლოებისთვის. საქართველოს პრეზიდენტის შემდეგ ღონისძიებაზე სიტყვით ირლანდიის ვიცე-პრემიერი გამოვიდა, რომელიც სალომე ზურაბიშვილს დაეთანხმა, რომ საქართველოს ადგილი და მისი ნამდვილი სახლი ევროკავშირშია.
საქართველომ დიდ პროგრესს მიაღწია ასოცირების შეთანხმებასა და აღმოსავლეთ პარტნიორობის კუთხით, როგორც პატარა კუნძული ევროკავშირის დასავლეთ სანაპიროსთან. ირლანდია ევროკავშირის წევრობამ შეცვალა. ეს იყო სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ჩვენთვის ეკონომიკურად, სოციალური ტრანსფორმაციის კუთხით და რა თქმა უნდა მშვიდობისა და სტაბილურობის გამო. ჩვენი სურვილია ევროკავშირის წევრობიდან სარგებელი ნახონ ევროკავშირის აღმოსავლეთით მდებარე იმ ქვეყნებმაც, რომლებსაც ასევე სურთ იყვნენ ჩვენს მიერ ერთობლივად შექმნილი სახლის ნაწილი. მინდა კაფიოდ გითხრათ, რომ ჩვენ როგორც თქვენსავით პატარა ქვეყანა ამ სახლის მეორე მხარეს დაგეხმარებით ყველაფრით, რაც შეგვიძლია. ევროპული საქართველოს პრეზიდენტის მიერ მსჯავრდებულ რამაზ დევაძის შეწყალების ფაქტს ეხმაურება. პარტიის წევრი სირმა ნადვირაშვილის განცხადებით, მსგავსი გადაწყვეტილება სახელმწიფოსთვის საფრთხეს წარმოადგენს, რადგან საქმე ეხება პოლიციელის მკვლელობაში მსჯავრდებულის შეწყალებას. ევროპული საქართველოს წევრები ამბობენ, რომ დევაძის გათავისუფლება კრიმინალურ ავტორიტეტებს უკავშირდება. პრეზიდენტის გადაწყვეტილებაზე კომენტარი გააკეთა პარლამენტის ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარემაც თამარ ხულორდავას განცხადებით, პატიმართა შეწყალება პრეზიდენტის თუმცა ეს გადაწყვეტილება მისთვის გაუგებარია. საქმე ეხება 2014 წლის 27 დეკემბერს ბათუმის ერთ-ერთ ღამის კლუბში მომხდარ შემთხვევას, როდესაც 22 წლის პოლიციელი თარაშ მუგბანიანი მოკლეს. გამოძიების ინფორმაციით არაფრთხილ მდგომარეობაში მყოფ რამაზ დევაძეს მასთან შელაპარაკება მოვიდა, ჩხუბის დროს მას სამსახურებრივი იარაღი წაართვა და თავის არეში ჭრილობა მიაყენა. მუგბანიანი შემთხვევის ადგილზე გარდაიცვალა. რამაზ დევაძეს 2015 წლის 18 სექტემბერს 12 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. სხვა პოლიტიკური პარტიებიც გამოეხმაურდნენ პრეზიდენტის გადაწყვეტილებას. ასეთი საკითხები არყევს სახელმწიფოს ფუნდამენტს. ასეთი გადაწყვეტილებების გამო პოლიციელები ვერ იგრძნობენ თავს უსაფრთხოდ და შესაბამისად ჩვენი მოქალაქეები ვერ იგრძნობენ თავს უსაფრთხოდ. ის არის ვავასოღლის დაჯგუფების წევრი, კრიმინალური ავტორიტეტის, რომელიც აგვარებს შავ საქმეებს ბათუმში, გარიგებებს, მოლაპარაკებებს და ეხმარება არჩევნებზე ქართულ ოცნებას. მოტივი არის ორი რამ: ან კორუფცია და ვიღაცებმა შეაჩეჩეს შეწყალებისათვის ეს ადამიანი, ან ხელისუფლების მიერ ამ ადამიანის მფარველობა სხვადასხვა მიზნით, ხოლო სხვა მიზანი ყოველთვის ერთია საქართველოში, ეს არის ძალაუფლების შენარჩუნება. ეს არის პრეზიდენტის პრეროგატივა, ესეთი გადაწყვეტილება მიიღოს, მისი კონსტიტუციური უფლება. ჩემთვის ეს გადაწყვეტილება არის გაუგებარი და მეტ კომენტარს ამაზე ვერ გავაკეთებ. კომენტარი გააკეთა პრეზიდენტის მიერ შეწყალებული პოლიციელის მკვლელობაში ბრალდებული რამაზ დევაძის ადვოკატმაც დავით ჯაფარიძე აცხადებს, რომ პრეზიდენტის შეწყალებით ახსოვდა მართლმსაჯულება, რადგან დევაძეს პოლიციელი განზრახ არ მოუკლავს და ეს იყო შემთხვევითობა. პროკურატურის ვიდეო მასალით და შემდეგ დამატებით წარდგენილი მტკიცებულებებით სასახათა უთხოვარა დასტურდებოდა, რომ ადგილი არ ქონია განზრახ-მკვლელობას და იყო მხოლოდ გაუფრთხილებლობა, უბედური შემთხვევა მოხდა. ასევე მინდა გითხრათ, რომ ხილებული იქნა 3 მოწმე, ბრალდების მხარის 3 მოწმე, რომლებიც მიუთითებდნენ, რომ დაინახეს თუ როგორ ესროლა განზრახ დევაძემ მუგბანიანს, მაგრამ ამ ვიდეო მასალის კადრებში აღმოჩნდა, რომ ეს 3 მოწმე საერთოდ არ იმყოფებოდა შემთხვევის ადგილზე. პეკინის გამზირზე 3 წლის ბავშვის დაჭრისთვის დაკავებულს ბრალს ოფიციალურად რამდენიმე წუთში წარუდგენენ. წინასწარი დაკავების იზოლატორში მივიდა მისი უფლება-დამცველი. დაკავებულის ინტერესებს უკვე კერძო ადვოკატი იცავს, ხოლო სავალდებულო წესით დანიშნული ადვოკატი საქმეში აღარ მონაწილეობს. უფლება-დამცველის განცხადებით დაკავებულს ფსიქიკური პრობლემები აქვს და არაფერი ახსოვს. ქალი არასრულ წონის ჯანმრთელობის განზრახ დაზიანების მუხლითაა დაკავებული, რაც 7 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. შეგახსენებთ, რომ მცირეწლოვანს ბასრისაგნით დაზიანებები 27 აგვისტოს პეკინის გამზირზე მიაყენეს. ბავშვი მშობლებთან ერთად იმყოფებოდა, როდესაც თავდასხმა მოხდა. თავდასხმელი ქალი მიიმალა, თუმცა მოგვიანებით ის პოლიციამ დააკავა. ფსიქიკური პრობლემები აქვს. კურნალობდა, მკურნალობს ახლაც. პრეპარატებს ღებულობს, საკმაოდ ძიმე პრეპარატებს. დაკავებულს მე ვესაუბრე, მას არაფერი არ ახსოვს. მას აქვს გარკვეული ჯანმრთელობის პრობლემები. დასგულის მომთარის შესახებ არაფერი არ იცის. იწვა სამედიცინო დაწესებულებაში და მკურნალობდა. და სამედიცინო დაწესებულებაში რომელ ფსიქიატრიულში იწვა ბატონო ალექსანდრე? სხვადასხვა დაწესებულებებში. ბოლოს როდის იწვა? 2017-ში.
თბილისში პეკინის გამზირზე დაჭრილი მცირეწლოვანი ჟვანიას კლინიკიდან დღეს გაწერეს მშობლებმა ჟურნალისტებთან კომენტარის გაკეთება არ ისურვეს. ექიმის განცხადებით პაციენტის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, მისი ინფორმაციით სახისარეზე ოპერაცია ისე გაკეთდა, რომ პაციენტს პლასტიკური ჩარევა აღარ დასჭირდება. ბავშვს აღენიშნებოდა მარჯვენა ლოყისა და ცხვირის მიდამოში ღრმა ნაკვეთი ჭრილობები. მოხდა აღნიშნული ჭრილობების პირველადი ქირურგიული დამუშავება და გაკერვა. ამჟამად მისი მდგომარეობა არის სტაბილური, გაუმჯობესებული, ეწერება ბინაზე. დამატებით რაიმე სახის ქირურგიული და პლასტიკური ტიპის ოპერაცია არ დასჭირდება. TBC ბანკიდან ფულის გათეთრების საქმეზე ბრალდებულმა ბიზნესმენმა ავთანდილ წერეთელმა აღკვეთის ღონისძიებად შეფართებული 500,000 ლარიანი გირაოს გადაწყვეტილება სააპელაციო წესით გაასაჩივრა. ბრალდებულის ადვოკატი სააპელაციო საჩივრით თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების გაუქმებას ითხოვს. წერეთელს გამოძიება $17 მილიონ თანხის უკანონო ლეგალიზაციაში დახმარებას ედავება. გავასაჩივრეთ თბილისის საქალაქო სასამართლოს განჩინება ავთანდილ წერეთლისათვის გირაოს შეფარდების თაობაზე, ვინაიდან მიგვაჩნია, რომ არანაირი საფუძველი მისთვის აღკვეთის ღონისძიების შეფარდების არ არსებობს. არანაირი საფრთხე იმისა, რომ ის მიიმალება ან ზემოქმედებას მოახდენს მოწმეებზე, ნამდვილად არ არის და ასევე ვცადეთ დაგვესაბუთებინა ჩვენ საჩივარში ის, რომ თავად ბრალდების აღწერილობითი ნაწილი დადგენილების არ შეესაბამება იმ დასკვნებს, რომელიც ბრალდების მხარეს აქვს გაკეთებული და სასამართლოს ეს უნდა შეეფასება. შესაძლოა სამთავრობო ცვლილებების საკითხს კანონმდებლები ეხმაურებიან. დამოუკიდებელი დეპუტატი ლევან გოგიჩაიშვილი მიიჩნევს, რომ მთავრობის ხელმძღვანელი უნდა გადადგეს, რადგან მისი განმარტებით მამუკა ბახტაძემ ამ პოზიციაზე მუშაობის რესურსი ამოწურა. გოგიჩაიშვილი ამბობს, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ეკონომიკური კუთხით პრობლემები კიდევ უფრო გაძლიერდება. მმართველ გუნდში ამბობენ, რომ ამ ეტაპზე ძირეულ სამთავრობო ცვლილებებზე კონსულტაციები არ მიმდინარეობს. მამუკა ბახტაძის ყოფნა პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე არის ქვეყნის ეკონომიკისთვის სერიოზული შეფერხება. ეს ადამიანი ვერ იღებს გადაწყვეტილებებს. კრიზისულ სიტუაციაში ის არ ჩანს. მამუკა ბახტაძეს მოხსნა იქნება ქვეყნისთვის ამ ეტაპზე წინ გადადგმული ნაბიჯი. არსებული კონსტიტუციით მხოლოდ პრემიერ-მინისტრის გადადგომა არ არის გათვალისწინებული. პრემიერ-მინისტრის გადადგომა პრაქტიკულად იწვევს მთელი გუნდის გადადგომას, ანუ აღმასრულებელი ხელისუფლების მთლიანად გადადგომას, რაც უკვე იმის საფუძველი არის, რომ საქართველოს პარლამენტი უნდა დაიწყოს და მმართველმა გუნდმა ამ შემთხვევაში კონსულტაციები მასთან დაკავშირებით თუ ახალი გუნდი როგორ უნდა ჩამოყალიბდეს. პარლამენტის დამოუკიდებელი დეპუტატები საპარლამენტო კომისიის შექმნას გეგმავენ, რომელიც კორუფციის წინააღმდეგ იმუშავებს. როგორც დეპუტატი ლევან გოგიჩაიშვილი აცხადებს, კორუფციის მხრივ სამიზნე მიმართულებები გამოკვეთილია. დამოუკიდებელი დეპუტატები ინიციატივას საპარლამენტო სესიაზე დააყენებენ. კომისიის მთავარი მიზანი კორუფციული სქემის გამოაშკარავება და მის წინააღმდეგ ბრძოლა იქნება. გოგიჩაიშვილის თქმით, საკანონმდებლო ორგანოს ბევრი და დიდი რესურსი აქვს იმისთვის, რომ ქვეყანაში სხვადასხვა უწყებაში არსებულ კორუფციას ებრძოლოს. საშუალება არის პარლამენტში იმისთვის, რომ გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით გამოვიყენოთ ჩვენ საპარლამენტო მექანიზმები, რომ ვაიძულოთ შესაბამისი უწყებები კორუფციას ებრძოლონ ისე, როგორც ეს არის კანონით დადგენილი. დღეს სამწუხაროდ, რადგან ისინი არ ებრძვიან კორუფციას, ამ მიმართულებით არაფერს არ აკეთებს სახელმწიფო, ეს საპარლამენტო ჯგუფი აიძულებს მათ ეს პროცესი წაიყვანონ ისე, როგორც კანონი ამას ავალდებულებს. ბერლინში მოკლული ზელიმხან ხანგოშვილი სოფელ დუიშის საგვარეულო სასაფლაოზე დაკრძალეს. ბანკის ხეობის მოსახლეობა ოჯახში სამძიმარზე დილიდან მივიდა. ცხედარი თბილისის აეროპორტში გვიან ღამით ჩამოასვენეს. ოჯახის ახლონათესავი ნონა ხანგოშვილი ზელიმხან ხანგოშვილის ლიკვიდაციას ლაფაყურის სპეცოპერაციასთან დაკავშირებით გამორიცხავს. ის მომხდარს მის რუსეთ-ჩეჩნეთის ომში მონაწილეობას უკავშირებს და ამბობს, რომ ჩეჩნეთის პრეზიდენტთან დაახლოებული საველე მეთაური იყო. ზელიმხან ხანგოშვილი საცხოვრებლად გერმანიაში 2015 წელს თბილისში მასზე შეერაღებული თავდასხმის შემდეგ გადასახლდა და იქ თავშესაფარს ითხოვდა.
აჭარის მთავრობის თავმჯდომარე სწავლა საზღვარგარეთ პროგრამის ფარგლებში დაფინანსებულ სტუდენტებს შეხვდა. პროგრამას აჭარის განათლების, კულტურის და სპორტის სამინისტრო აჭარის მთავრობის დაფინანსებით 2014 წლიდან ახორციელებს. სტიპენდიების პროგრამა ევროკავშირის წევრი ქვეყნების, ამერიკის შეერთებული შტატების, კანადის, შვეიცარიის და ნორვეგიის უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებებში სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამებზე სწავლებას ითვალისწინებს. პროგრამის ფარგლებში დაფინანსებულია 60 სტუდენტი, მათ შორის წელს კონკურსის წესით დაფინანსება მოიპოვა 18-მა აპლიკანტმა. განათლება ჩვენთვის არის მართლაც ეროვნული იდეა და ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა აკეთებს ყველაფერს, რომ ჩვენ გვყავდეს ბევრი განათლებული ახალგაზრდა, რომლებიც დაბრუნდებიან ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს რეგიონში და მიღებულ ცოდნას გამოცდილებას მოახმარენ ჩვენი ქვეყნის განვითარებას. წელს გავიგე ამ კონკურსის შესახებ და მინდა ვთქვა, რომ ძალიან მოწესრიგებულად, ძალიან წარმატებულად ჩაიარა თვითონ კონკურსის მსვლელობამაც და ფაქტის სახეზეა, რომ არაერთი სხვადასხვა სფეროს მომავალი სპეციალისტი იყო წარმოდგენილი აქ და ყველას წარმატებებს უსურვებ ამისთვის. საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების, ევროპის და ავსტრალიის წამყვანი ენდომოლოგები იმყოფებიან. საერთაშორისო სამეცნიერო მისიის მიზანი აზიური ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლის გამოცდილების გაზიარება. საერთაშორისო კონფერენციაში აზიური ფაროსანა გლობალური გამოწვევა, ასევე მონაწილეობენ შავი ზღვის რეგიონის ქვეყნების წარმომადგენლები, საქართველოს სამეცნიერო წრეების და ბიზნეს სექტორის წევრები. უცხოელი სპეციალისტები მამნებელთან დაკავშირებულ გამოწვევებს ადგილზე დასავლეთში პირადად ფერმერებისგან გაეცნენ. საერთაშორისო დელეგაციაში აცხადებენ, რომ სახელმწიფოსა და ფერმერების ერთობლივი ძალისხმევით საქართველოს სხვა ქვეყნების გამოცდილებით შექმნა უნიკალური სისტემა და მიიღო ხელშესახების შედეგი ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლის პროცესში უმოკლეს ვადაში. მინდა ძალიან დიდი სიამაყრით აღვნიშნო, რომ ქართველი პრაქტიკოსი ადამიანების მიერ ამერიკულ გამოცდილებაზე დაფუძნებულმა მოდელმა, რომელიც შემუშავებული იქნა, მოიპოვა მსოფლიო აღიარება. მკვეთრად არის შემცირებული აზიური ფაროსანა, მკვეთრად არის შემცირებული ის ზიანი, რომელიც აზიური ფაროსანით შეიძლება მისდგომოდა ჩვენს ნათელს ფართობებს. ჩვენი მიზანია საინფორმაციო ბაზის შექმნა, რომელიც შესაძლებლობას მოგცემს გავიზიაროთ ის პროგრამა, რომელიც USAID-ისა და სურსათის ეროვნული სააგენტოს ერთობლივი მუშაობით შემუშავდა. ეს პროგრამა არის საოცარი, ერთ-ერთი საუკეთესო და ენტომოლოგიის ისტორიაში შევა, როგორც გზამკვლევი. წლევანდელი თხილის გამოსავლიანობა პროცენტულად უფრო მაღალი არის, ასე ხარისხობრივად ფაროსანას მიერ მიყენებული ზიანი არის გაცილებით შემცირებული და ყოველივე ეს გამოიწვია იმ ერთობლივ აღონიზებებმა, რაც სახელმწიფომ დაგეგმა ფერმერებთან ერთად. პუერტო-რიკოში ქარიშხალ დორიანს მსხვერპლი მოყვა. მედიაში ვრცელდება ინფორმაცია ერთი დაღუპულის და კიდევ ერთი დაშავებულის შესახებ. გავრცელებული ცნობით მოქალაქე ძლიერი ქარის გამო სახურავიდან გადავარდა. ქარიშხალი დორიანი ამჟამად პუერტო-რიკოს უტევს. სტიქიის ეპიცენტრში ქარის სიჩქარე 23 მეტრ/წამს აღწევს. დონალდ ტრამპმა გასცა განკარგულება, რომ პუერტო-რიკოში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდეს. საგანგებო რეჟიმი ამოქმედა ასევე ფლორიდის შტატშიც. ვარაუდობენ, რომ დორიანი აღნიშნულ შტატსაც გადაუვლის. ფლორიდის გუბერნატორმა მოსახლეობას მოუწოდა სტიქიისთვის მოემზადონ და სურსათი წყალი და მედიკამენტები მოიმარაგონ. დიდ ბრიტანეთში პრემიერ-მინისტრის მიერ პარლამენტის მუშაობის შეჩერება ასობით ადამიანმა გააპროტესტა. პარლამენტთან შეკრებილი მოქალაქეები ბორის ჯონსონს სახელმწიფო გადატრიალების მცდელობაში ადანაშაულებდნენ. მომიტინგეებს ხელში ევროკავშირის დროშები ეჭირათ. ინტერნეტში შედგა პეტიცია, რომლის ხელმომწერებიც საკანონმდებლო ორგანოს მუშაობის შეჩერების შესახებ მიღებული გადაწყვეტილების გადახედვას ითხოვენ. პეტიციას ხელი მილიონზე მეტმა ადამიანმა მოაწერა. ბორის ჯონსონის ინიციატივა, რომელიც დედოფალმა ელისაბედ მეორემ დაამტკიცა, დეპუტატებს ბრექსიტის შესახებ მსჯელობისთვის დროს უმცირებს. დიდმა ბრიტანეთმა ევროკავშირი 31 ოქტომბრამდე უნდა დატოვოს, ხოლო პარლამენტი მუშაობას 14 ოქტომბერს განაახლებს. ოპოზიციური პარტიები ბორის ჯონსონს დემოკრატიის შელახვაში სდებენ ბრალს და უნდობლობის გამოცხადებით იმუქრებიან. ვენეციის 76-მე კინოფესტივალი გაიხსნა. კინოფორუმი ოქროს პალმის რტოს ლაურეატის იაპონელი რეჟისორის ჰიროკაძუ გორედას ფილმის სიმართლე მსოფლიო პრემიერით დაიწყო. კინოსურათში მთავარ როლს ფრანკი მსახიობი კეტრინ დენევი, ჟულიეტ ბინოში და იტან ჰოუგი ასრულებენ. ფილმი ვენეციის კინოფესტივალის ძირითად პროგრამაში მონაწილეობს. წელს კინოფორუმის ჟიურის თავმჯდომარე არგენტინელი რეჟისორი ლუკრესიო მარტელია. მთავარი ჯილდოსთვის სულ 21 კინოსურათი იბრძვის. გამარჯვებულ კინოსურათს და ოქროს ლომის მფლობელს ვენეციაში 7 სექტემბერს დაასახელებენ.
პიანისტ ელისა ბოლქვაძის მიერ დაარსებული ბათუმის შავი ზღვის ხელოვნების ფესტივალი 1 სექტემბერს მისივე კონცერტით გაიხსნება. ფესტივალი 1 10 სექტემბრის ჩათვლით ბათუმის სახელმწიფო დრამატულ თეატრში გაიმართება. დღეს ბათუმის ხელოვნების ცენტრში პრესკონფერენცია თავად ფესტივალის დამაარსებელმა და სამხატვრო ხელმძღვანელმა იუნესკოს მშვიდობის არტისტმა ელისა ბოლქვაძემ მხარდამჭერებთან ერთად გამართა. ბათუმს ეწვევა ცნობილი ფრანგი მუსიკოსი, კომპოზიტორი, ფილოსოფიის დოქტორი და მუსიკალური სწავლების ინოვაციური მეთოდის შექმნელი მიშელ სონი, რომელიც ფესტივალის ფარგლებში შერჩეული ახალგაზრდა მუსიკოსებისთვის მასტერკლასებს გამართავს. გავაფორმეთ დღეს ძალიან საინტერესო მემორანდუმი საზღვაო სანაოსნო სააგენტოსთან, რომელთანაც უკვე ჩვენ დავიწყეთ თანამშრომლობა შარშან, საერთაშორისო ფორუმებში მონაწილეობის, ასე ვთქვათ, ერთობლივი მონაწილეობის კუთხით და ასევე განათლების და საგანმანათლებლო კომპონენტის მიმართულებით და წელს ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ მუსიკალური ნაწილი დრამატულ თეატრში, ასე ძალიან მნიშვნელოვანი არტ-კამპი, რომელიც 250 ახალგაზრდა ჩამოვა. სასიხარულოა ის ფაქტიც, რომ ეწყობა ხელი ახალგაზრდა შემსრულებლებს, მუსიკოსებს და ხელოვანებს, ეს ახალი დანამატია, ასე ვთქვათ, ამ ფესტივალზე და უმნიშვნელოვანესია ჩვენი ქალაქის განვითარებისთვის. ბომბე ამ დროისთვის დასრულებულია, მე გემშვიდობებით, თქვენ კი დღის სიახლეებს თვალე ადევნეთ 1 ტივიჯიზე.